Papillary carcinomas diagnosed am klinikashi pirvelat 3 წლის წინ მოვედი. Იქამდე იყო გამოკვლევები. Არაფერი მაწუხებდა, უბრალოდ მორიგ კონტროლზე, სადაც ჩემი თანამშრომლები 6 თვეში ერთხელ მიდიოდნენ მეც გავყევი. Ასე აღმოვაჩინე ფარისებრ ჯირკვალზე 2 კვანძი, 6 და 4 მმ-იანი. Ბიოპსიის პასუხის შემდეგ დაისვა დიაგნოზი: პაპილარული კარცინომა. Diagnosis გაგება სასიამოვნო არ იყო. Არც რაიმე ვიცოდი მის შესახებ, მაგრამ შიშით არ შემშინებია. Ჩემ შემთხვევაში ყველაზე რთული ამის მშობლებისთვის თქმა იყო. Ოპერაცია სასწრაფოდ დიაგნოზის დასმიდან 20 დღეში დაინიშნა. Საავადმყოფოში გავარკვიე, რომ ფარისებრ ჯირკვალზე დღეში ათობით ოპერაცია კეთდება და შემთხვევებიც დღითი დღე იზრდება. Ამიტომ გადავწყვიტე გამირკვია რა შეიძლება იყოს ამ დაავადების გამომწვევი მიზეზი და რატომ გაიზარდა ფარისებრის კიბოს შემთხვევები ბოლო 7 წელიწადში 14-ჯერ. Ფარისებრი ჯირკვალი არის ენდოკრინული ჯირკვალი, რომელიც ორგანიზმში ნივთიერებათა ცვლას არეგულირებს. Არსებობს 4 ფორმის ფარისებრი ჯირკვლის კიბო. Საქართველოში ყველაზე გავრცელებული პაპილარული კარცინომაა. Ძირითადად ეს ფორმა ახალგაზრდა ასაკში გვხვდება და უსიმპტომოდ მიმდინარეობს. Ბოლო მონაცემებით ფარისებრის კიბო მკერდის კიბოს შემდეგ რიცხოვნობით მეორე ადგილზეა. Მიუხედავად იმისა, რომ ექიმების თქმით ეს დაავადება შემთხვევების 97%-ში განკურნებადია, პაციენტთა უმრავლესობა თავიანთ დიაგნოზზე ღია საუბარს მაინც თავს არიდებს. Რესპონდენტების პოვნა ძალიან რთული აღმოჩნდა. Ყველა მათგანმა ჩემსავით შემთხვევით გაიგო, რომ ფარისებრ ჯირკვალზე კვანძი ჰქონდა. Გამოკვლევების შემდეგ კი აღმოაჩინეს, რომ კვანძი ავთვისებიანი იყო. Მქონდა რაღაც ჩივილებიც, რომელიც ექიმებმა ჩათვალეს, რომ იყო მოგონილი და არ იყო სერიოზული, როცა მივედი და ვთქვი, რომ ნუ დაღლილობა, აი ეს მოულოდნელად, აი რაღაც წამიერად გამომეცლებოდა ენერგია. ანალიზებში ჯერ იყო გარკვეული ცვლილებები ფარისებრზე. Და შემდეგ ექოსკოპიაზე გამოჩნდა, რომ იყო 2 კვანძი, მაგრამ სამისთვის სერიოზულად არ შემიხედავს რატომ რაღაც. Აი ჩავცვალე, რომ ნუ რა მოხდა ერთი ოპერაცია. Პროფილაქტიკის მიზნით არასდროს არ დავდიოდი ექიმთან. Თუ რაღაც არ ამტკივდებოდა კბილი ან თავი ან რაღაცა, არ მივდიოდი. Ძალიან ბევრს ჩვენ სირგლივ, აი თუნდაც ჩემ კოლეგებს თეატრში ეს პრობლემა ქონდა, ხო, რომ გაიგებ, რომ ვიღაცას აქვს, მე მეწავედი და ესე იგი რაღაცებთან ერთად ფარისებრიც გავესინჯე და არიო პატარა რაღაცა კვანძიო. Ძალიან უსიამოვნო იყო პირველი შეგრძნება, ჩემი მახსოვს ეს, რომ რაღაცენაც რომ იგებ და ფიქრობ, რომ ნუ თითქოს თავიდან შეხედე ცხოვრებას და რაღაცას შეხედე თავში, მაგრამ არა უშავს. შეიძლება ყველაფერს შეიძლება დაძლიო და მოერიო. ეკა ჩხეიძე გეგმიურ შემოწმებებზე რეგულარულად დადიოდა. Სწორედ ერთ-ერთი ასეთი ვიზიტის დროს აღმოაჩინა, რომ მასაც ფარისებრზე კვანძი ჰქონდა. Პირდაპირ თქვი, რომ მე ამას აუცი, არც დავაკვირდები და არც ვაპირე, პირდაპირ ამოვიჭრე. საქმის ჩაწყობით მივედი, იმიტომ რომ რიგი იყო კატასტროფული. აი ერთი თვით ადრე ჩაწერილიყავთ პაციენტები. ჩემი შიშით მივიდა ძალიან ბევრი, ჩემგან რო გაი мама ჩემს აღმოაჩინა, რომ მომაც სასტრაფო ოპერაცია გაიკეთა მაშინვე. Ამ ოპერაციას ორი შესაძლო გართულება აქვს: ერთი შებრუნებული ნერვის, იგივე ხმის იოგების დაზიანება და მეორე პარათიროიდული ჯირკვლის დაზიანება. ამ შემთხვევაში ორგანიზმი კალციუმს ვეღარ ითვისებს. ოპერაციამდე მე ამ გართულების შესახებ არაფერი ვიცოდი. ფარისებრი ჯირკვლის ამოღების შემდეგ ყველა პაციენტის დილა იწყება ჰორმონით, რომელიც ორგანიზმისთვის ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციას ასრულებს. თუმცა იმიტომ, რომ ოპერაციის დროს ჯირკვალი დამიზიანდა, ყოველ დღე ჰორმონის გარდა 3 წელიწადია დღეში 13 აპი კალციუმის და D ვიტამინის დალევა მიწევს. თუმცა წამლის დალევა პრობლემას ვერ აგვარებს. ორგანიზმს მისი შეთვისება უჭირს. ჩემსავით არ გაუმართლა გვანცაკი კალიშულს და ისიც დღეს კალციუმზე დამოკიდებულია. ჩემთვის არც ერთ ეტაპზე, არც აი ოპერაციას როცა ვიკეთებდი და იქამდე რა თქმა უნდა ენდოკრინოლოგთან ვიყავი ვიზიტზე, არც ერთ ეტაპზე ამასთან დაკავშირებით ჩემთვის არაფერი არ აუხსნეთ და მოკლედ ამ ოპერაციის შედეგად აღმოჩნდა, რომ ჩემი 4 წალი პაწაწინა და სრულიად ჯამრთელი კალციუმის ჯირკვლები, კალციუმის გადამამუშავებელი ჯირკვლები, ესე დავარქვათ, ფარისებრ ახლო ჯირკვლებიც იქნა ამოკვეთილი და შემდეგ დამემართა, მართლაც ასე ქვია ამას, ორგანიზმში კალციუმის ნაკლებობა. Და დღესაც მიწევს დავლიო წამლები იმისთვის, რომ ორგანიზმში კალციუმის ბალანსი შევინარჩუნო
და ეს წამლები უნდა დავლიო იქამდე სანამ იქნები ცოცხალი. არ ღირს ეს წამლები იაფი. არც ისე ხელმისაწვდომია ჩვენს ქვეყანაში. რა თქმა უნდა არ არის ადვილი ეს იყო დამოკიდებული, მაგრამ ნუ ცოცხალი ხარ. კალციუმი ადამიანის ორგანიზმისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ელემენტია. მისი ნაკლებობა ორგანიზმში ბევრ პრობლემას იწვევს. ტაქიკარდია, უძილობა, ხელფეხის დაბუჟება ან გაშეშება, სახსრების ტკივილი, გონების დაქვეითება და ასე შემდეგ. დამეწყოა ეს პრობლემა, ეს კალცის ნაკლებობის პრობლემა. მიხედვით, რომ სვავდი კალცა ვიღებდი და ვემოწმებოდი. მაინც ესე იგი არაფრით არ ითვისებს ჩემი ორგანიზმი კალცს. უკვე აღარ ხვდები. Ну, ალბათ ესეც თამდევია, მე წავიკითხე და გავიკვირე ამ ოპერაციის ერთ-ერთი გართულებათაგანია. Ну, ზოგადად კრუჩხაც არის და აი თქვა ხელების ეს ბერს ქონია, ბავშვობაშიც ქონია, ხო? აი რაღაც თითქოს აი ხელებს ჩხლეც თითქოს თითებზე ან რაღაცა დაგიბუჟდება, სავე და მე დგები ან რაღაცა, ხო? ან ზედმე ციტხეს რო დაკარგავ, მაგრამ ეს არის გაასმაგებულად და მე ამ სიმპტომების გარდა, ნუ ხე სცენაზეც დამემართა, რომ აი ჭიქა გამივარდა ხელიდან, ხელებს ვერ ვიმორჩილებდი ფეხებს. დაახლოებით 4% პარათიოიდური ჯირკვალები აქ ტოპირებული ფარისებურ ჯირკვალში. Და სამწუხაროდ ოპერაციის შემდეგ რჩება ხოლმე გიპოკალცემიის ასეთი მყარი სურათი, რაც იწვევს იმას, რომ პაციენტი იძულებულია ყოველდღიურად მიიღოს კალციუმი. ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი სიმსივნეების რიცხვმა რომ საგრძნობლად იმატა, ამას ექიმებიც აღნიშნავენ. ალბათ ეს თვე არ გავა, რომ ერთი დიაგნოზი მაინც არ დაისვას პაპილური კარცინომის. შეიძლება იყოს მართლა 4-5 მმ-იანი კვანძოვანი წარმონაქმნი, თითქოს არაფერი ისეთი საეჭვო არ არის ექოსკოპიური დათვალიერებისას ლიმფურ კვანძებში, მაგრამ კეთდება ოპერაცია და აღმოჩნდება, რომ ამ 4 მმ-იან წარმონაქმს უკვე გაუსვია, ასე ვთქვათ, მეტასტაზი ლიმფურ კვანძში. არ არსებობს სპეციალური კვლევა, რომელიც გვიჩვენებს, თუ რატომ იზრდება ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი სიმსივნეების რიცხვი. გაზრდილ სტატისტიკას კი ექიმები რამდენიმე ფაქტორს უკავშირებენ. მიმართვიანობა გაიზარდა პაციენტების და ხალხის გათვითცნობიერების დონემაც აიწია. ზოგადად საქართველოს ენდემური ზონა არის ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიებისთვის. მე არ ამაკ ლაპარაკი მარტო სიმსივნეზე, ნებისმიერ სხვა პათოლოგიებისთვის. Ну и у дефицита есть ценобли проблема არის და შესაბამისად კარგი ნიადაგი აქვს იმ სხვა ნიშნულოვან დამატებით ფაქტორს, კერძოდ მომატებული რადიაციას იმისთვის რომ განვითარდეს სიმსივნური პროცესი ამ შემთხვევაში. ეკოლოგიური ფონი, ეს სტრესული სიტუაცია, მემკვიდრეობა, ზოგადად ის საკვები პროდუქტი, ატმოსფერო დაბინძურებული, კატასტროფულად დაბინძურებული ატმოსფერო, ეს გამონაბოლქვები, რომლებიც ძღიმდე, ის საწვავი თუ კატალიზატორების უხარისხო საწვავი თუ კატალიზატორების არ ქონა ავტომობილებში და ესე შემდეგ. ეს რამოდენიმე ათეული მიზეზი შეგვიძლია ვთქვათ. კიდევ ერთი სერიოზული პრობლემა კოტე მარდალეიშვილის თქმით, ამ დარგში კვალიფიციური კადრების ნაკლებობაა. მარდალეიშვილი ამბობს, რომ თავკისრის არეში ოპერაციების 75-80% მათ კლინიკაში კეთდება. მაგალითად, 2016 წელს ფარისებრის 1200 ოპერაციიდან 500 ავთვისებიანი იყო, 2017 წელს კი 1300 ოპერაციიდან 650. კადრების მომზადების საკითხი სხვა არის. პედაგოგიური პროცესის განხორციელების საკითხი კიდე სხვა არის. კლინიკური გამოცდილების მქონე პიროვნების რაოდენობა კიდე სხვა არის. ცოტაა ხალხი, რომელიც მათ იცის ეს პათოლოგია. და თუ არ იცი, კიდე შენ გაიკეთებია და კიდე სხვას გაუკეთე, რა მნიშვნელობა აქვს? სასურველი უნდა იყოს ის, რომ თვითონ კადრი მომზადდეს საქართველოში. ამასე მე და თქვენ არ უნდა ვჟელოთ. ამაზე უნდა ლაპარაკოთ ჯანმრთელობის სამინისტრო. ამაზე უნდა ლაპარაკოთ პროგრამირების ეს იმ პროგრამის ხელმძღვანელები, რომლებიც კურირებას უწევენ ონკოლოგიას და ამას აქცევენ ყურადღებას. არსებობს ესეთი სპეციალისტი არ არის. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ამოქმედების შემდეგ ფარისებრ ჯირკვალზე ოპერაციების რიცხვი სამჯერ გაიზარდა. პროგრამა ოპერაციის ღირებულების 70%-ს აფინანსებს.
Ოფიციალური მონაცემებით 2016 წელს 2218 ოპერაცია ჩატარდა ფარისებრ ჯირკვალზე, მაშინ როცა არ ვლინდებოდა ავთვისებიანი სიმსივნის არსებობა. 2017 წელს 1907. 2013 წლიდან დღემდე ბიუჯეტიდან ფარისებრ ჯირკვალზე ოპერაციებისთვის გამოყოფილი თანხის მოცულობა საშუალოდ 6ჯერ გაიზარდა. ფარისებრ ჯირკვალზე ოპერაცია არ გეგონოთ, რომ კეთდება მარტო ფარისებრ ჯირკვლის ავთვისებიან სიმსივნეების დროს. თუ ფუნქცია შენარჩუნებულია ფარისებრ ჯირკვლის პაციენტს, აბსოლუტურად არ არის აუცილებელი, რომ დაუშვათ ვიაქტიუროთ ქირურგებმა. ხანდახან თვითონ გეხვეწება პაციენტი, რომ გამიგეთეთ ოპერაცია, იმიტომ რომ რაღაცა არ დამემართოს მერე. და ხშირად გვიწევს, რომ მითუმეტეს ახალგაზრდა ასაკში ამის ახსნა, რომ ჯერ არ გჭირდება, მუშაობს თქვენი ფარისებრ ჯირკვალი, ასრულებს ნორმალურად ფუნქციას და ვერაფრით ვერ შეცვლის გარედან მიღებული ელთიროქსინი თქვენს ფიზიოლოგიურ გონებას. ფარისებრ ჯირკვალზე გაკეთებული ოპერაციებიდან 2015 წელს მხოლოდ 14% ჩატარდა ავთვისებიანი სიმსივნის გამო, 2016 წელს 29%, 2017 წელს კი 30%. სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებით 2013 წლიდან დღემდე 9ჯერ გაიზარდა მათ მიერ დაფინანსებული ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი სიმსივნის ოპერაციებიც. ჯამში სოციალური მომსახურების სააგენტომ 2013 წელს ფარისებრის 457 ოპერაცია 579,751 ლარით დააფინანსა, 2017 წელს კი 2270 ოპერაცია 3,300,000 ლარით. კავკასიის უნივერსიტეტის მედიცინისა და ჯანდაცვის მენეჯმენტის სკოლის დეკანი ვატო სურგულაძე არ გამორიცხავს, რომ ოპერაციების რიცხვის ასეთი ზრდა შეიძლება არასწორ დიაგნოსტიკას უკავშირდებოდეს. ეს ოპერაციები რამდენად სწორად კეთდებოდა, რამდენად სწორად ფორმდება და ეს უკვე შესაბამისი მაკონტროლებელი, ჯანდაცვის სამინისტროს მაკონტროლებელი ორგანოების საქმე. რამდენად სწორად იხარჯება ის ფული, რა ფულიც არის გამოყოფილი, თქვათ, აი ამ დაავადების სამკურნალოდ. ჯანდაცვის სამინისტროს სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სააგენტოში გვითხრეს, რომ ფარისებრ ჯირკვალზე ჩატარებული ოპერაციების დაფინანსების მიზნობრიობას არ ამოწმებენ და მხოლოდ ცალკეული პაციენტების საჩივრებს სწავლობენ. არის კონკრეტულად ფარისებრი ჯირკვლის თემა ზე რამდენმა იჩივლა, რამდენი შევისწავლეთ, ასეთი სტატისტიკა არც დავინტერესებულა ჩვენ ამ ტიპის სტატისტიკით. ჩვენ საჩივრების საფუძველზე სწავლობთ და იქ უხეშად შემიძლია რომ გითხრათ რომ ბოლო წელს რამდენიმე საჩივარი მახსენდება. 2013 წელს როცა პროგრამა დაიწყო და იყო 900,000 და 2016 წელს დაფინანსება გახდა 4,000,000. აი ამ შემთხვევაში ვინ უნდა დაინტერესდეს და ვინ უნდა შეამოწმოს? თანხების კონტროლს გიდასტურებთ რომ რეგულირება დამოწმებს და სოციალური მომსახურების სააგენტოს კონტროლის დეპარტამენტის და საყოველთაო ჯანდაცვის მართვის დეპარტამენტის თანხების კონტროლს, მაგრამ კონკრეტულად ფარისებრი ჯირკვლის ოპერაციების ჭრილში ამგვარი რაღაცის მიზნობრივად შემოწმება არ ხდება კანონმდებლობის მოთხოვნებით, ასეთი რამ გათვალისწინებული არ არის. 29 წლის იყო ჩვენი რესპონდენტი, როცა ოპერაცია კვანძის აღმოჩენიდან ორ კვირაში სასწრაფოდ გაუკეთეს. თუმცა ოპერაციის შემდეგ კვლევამ აჩვენა, რომ კვანძი ავთვისებიანი არ იყო. მან კამერის წინ ღიად საუბარი არ ისურვა. ჩიყვის არანაირი სიმპტომი არ მქონდა, არაფერი არ მაწუხებდა მე. მივედი მკერდის გამოსაკვლევად. ყელი რო გამიშუქეს, აღმოჩნდა 6 მმ-იანი კვანძი. ბიოპსიის პასუხიდან გამომდინარე იყო პაპილარული კალცინომა. ოპერაციის მერე უკვე ის რო დაითესა და პასუხი მოვიდა, იქ დასკვნაში ეწერა ჩიყვი. არაფერი სხვა. აღარ გადამიმოწმებია, თან მითხრეს, რომ ვინც გამიკეთა ბიოპსია, ის იყო საქართველოში ძალიან მაგარი სპეციალისტი და სხვასთან სადღე უნდა წავსულიყავი, სად უნდა გადამემოწმებინა. ესე მითხრეს, რომ არ შეცდა ბიოპსია, უბრალოდ რადგან იყო გადაგვარებადი და იყო საშიში, იმიტომ ამოვიდა ბიოპსიაში ეს პასუხიო. ჩვენმა რესპონდენტმა ექიმებს არ უჩივლა. შესაბამისად ჯანდაცვის სამინისტროს მისი შემთხვევა არ განუხილავს. სამინისტრო არ ითვლის, თუ რამდენ შემთხვევაში შეცდნენ ქართველი ექიმები დიაგნოზის დასმისას და რამდენ შემთხვევაში არ გამოვლინდა ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი სიმსივნე ოპერაციის შემდეგ. ექიმებს ვკითხეთ, რამდენად ხშირია შემთხვევები, როცა წინასწარ დასმული დიაგნოზი ოპერაციის შემდგომ გაკეთებულ მორფოლოგიურ კვლევას არ ემთხვევა. წლის განმავლობაში შეიძლება ეს იყოს
Ну, ратеулс ар сцилдеба. Განსხვავება არსებობს და ეს ყველგან ხდება, მარტო ჩვენთან არა, შემიძლია გითხრათ, დიდი პროცენტი ამაში არ არის, რაღაც განსაკუთრებული, მაგრამ შემთხვევები არის. ოპერაციის შემდეგ ამოჭრილი მასალის მორფოლოგიური კვლევის პასუხზეა დამოკიდებული, როგორ გაგრძელდება პაციენტის მკურნალობა. ესაჭიროება მას რადიოაქტიური იოდის მიღება თუ არა. იოდი არის ნივთიერება, რომელიც ოპერაციის შემდეგ ორგანიზმში დარჩენილ უჯრედებს ანადგურებს. ანა ჭიჭინაძემ ოპერაცია ისე გაიკეთა, რომ იოდით მკურნალობის შესახებ არაფერი იცოდა. ამბობს, რომ პაციენტებისთვის ოპერაციამდე ინფორმაციის მიწოდება სერიოზული პრობლემაა. Ik palatashi kalema ro gaigas ro mcirdeba iodi daiqes vaime shesatsqalo ekha shen aritsi adge gelis ekha sardabshi una gatskhorono chagagdeben sardabshi ori qira saqmos ar gaqmeven გასივდები. Ну მე დავიწყე ექიმს ვაკითხები, მჭირდება იოდი? О, კი, მჭირდება იოდი. Წადი თურქეთში, ხა შენ გეტყობა ფული გაგდა, მოდი თურქეთში წადი, აქ არ გაიკეთო მაინც. Ჯობია იქ უკეთესი ხარიცხი. Ქიმია, ან უნდა გადავისხა, გადავრჩები, არ გადავრჩები, რა თმა გამწვიდება, თუ აი რამდენია ვქოთ გავრცელების შანსი, რამდენია შანსი, რომ ისევ რაღაც იყოს სხვაგან გადას პრობლემ. Ამაზე მივიღე ძალიან აი თითქმის პასუხი არ მიმიღია. იოდით მკურნალობა 2014 წლიდან ორ ქართულ კლინიკაშიცაა შესაძლებელი. Ორივე მათგანში ბირთვული მედიცინის განყოფილებას ნატა შენგელია ხელმძღვანელობს. ექიმები ამბობენ, რომ ოპერაციის შემდეგ პაციენტების 70% იოდით მკურნალობა ჭირდება. Პაციენტების ნაწილი ახლაც საზღვარგარეთ არჩევს წასვლას. Მე იოდი ოპერაციიდან 1-18 დღის შემდეგ საქართველოში დამალევინეს. ოპერაციიდან იოდის მიღებამდე ფაქტობრივად ფარისებრი ჯირკვლის გარეშე ხარ. Ჰორმონი, რომელიც ოპერაციის შემდეგ მთელი ცხოვრება უნდა სვა, იოდის დალევამდე არ ინიშნება. Ამ პერიოდში მთელი სხეული გისივდება, გინელდება აზროვნების უნარი, გონია რომ დაკარგავ გონებას, გიქვეითება მეხსიერება და კონცენტრაციის უნარი. იოდის მიღების შემდეგ 3 დღე კლინიკაში ხარ, შემდეგ რადიაციაზე გამოწმებენ და 40 წუთის სკანერის მეშვეობით ორგანიზმს აკვირდებიან. Ორი კვირა არ შეიძლება მოზრდილებთან ურთიერთობა, ერთი თვე ბავშვებთან. Შემდეგ 8 თვეში გადაწყდება, გჭირდება თუ არა განმეორებით იოდის მიღება. Radioaktivuli iodi, ასე ვთქვათ, წარმოადგენს უნიკალურ იზოტოპს და რატომ? Იმიტომ რომ პირველ რიგში ის ანადგურებს უჯრედებს, რომელიც თითქმის ყოველთვის რჩება ოპერაციის შემდგომ. Და გარდა ამისა, ანადგურებს იმ შესაძლო გავრცელებულ უჯრედებს, ანუ მეტასტაზურ უჯრედებს, რომელიც შესაძლებელია იყოს, ასე ვთქვათ, შესაძლებელია პაციენტს ქონდეს, მაგრამ საწყის ეტაპზე, ანუ ოპერაციამდე ჩვენ არ ქონდეს ამის შესახებ ინფორმაცია. Საყურადღებოა ის ფაქტი, რომ რიცხოვნობით მეორე ადგილზე მყოფი სიმსივნის მართვის გაიდლაინი ქვეყანაში არ არსებობს. გაიდლაინი არის ექიმის სახელმძღვანელო კონკრეტული დაავადების სამკურნალოდ. Ერთადერთი გაიდლაინი, რომელიც სამინისტროს ვებგვერდზეა განთავსებული, ფარისებრი ჯირკვლის კვანძოვან წარმონაქმნებს ეხება და 3 წელია არ განახლებულა. გივი ჯავაშვილი ჩანდაცვის სამინისტროს იმ კომისიის წევრია, რომელიც სწორედ გაიდლაინებზე მუშაობს. Guideline არის აუცილებელი, ჰაერებით აუცილებელია მედიცინის დარგისთვის. Უბრალოდ უნდა იყოს სათანადო რესურსი იმისთვის, რომ რეგულარულად მოხდეს მისი განახლება, განახლება, განახლება და პასუხისგებელი ჯგუფი უნდა იყოს, ვინც ამას კურირებს, უყურებს და მერე ჩვენიერ დღეს განაახლებს. Მაგრამ წარმოიდგინეთ, ამდენი 100-ზე მეტი guideline, ალბათ 150 მაინც საქართველოში და ერთ სამუშაო ჯგუფში უნდა იყოს ალბათ 20 ადამიანი მაინც და ამდენი ექსპერტი და ამდენი დარგის მცოდნე და მათი დროც უკვე აღარ არსებობს უკვე. Არ ყოფნის რესურსი. Რადგან საქართველოში არ არსებობს დაავადების მართვის თანამედროვე სახელმძღვანელო, ექიმები თავად წვეტენ, რა შემთხვევაშია საჭირო ბიოფსია, ოპერაცია და იოდით მკურნალობა. ექიმები ამბობენ, რომ მათი ნაწილი ევროპულ, ნაწილი კი ამერიკულ გაიდლაინს იყენებს. Ამ ორ შორის კი სერიოზული სხვაობებია. ჩემი კვანძი 6 მმ იყო. ექიმი, რომელიც ამერიკული გაიდლაინით ხელმძღვანელობდა, ამბობდა, რომ კვანძზე ბიოფსიის გაკეთება საჭირო არ იყო. Ამერიკული გაიდლაინით 1 სანტიმეტრზე ნაკლებ კვანძზე ბიოფსია არაა რეკომენდებული, თუმცა არსებობს გაიდლაინი, რომელიც ბიოფსიას საჭიროდ მიიჩნევს იმ შემთხვევაში, თუ კვანძი 5 მმ-ზე მეტი ზომისაა და მისი აღწერილობა საეჭოა. Germanul guideline-ით 1 სანტიმეტრზე
ნაკლები წარმონაქმნი ბიოპსიის ჩვენება და არითვლება. Მაგრამ არის მიკროკარცინომები, რომელიც ლოკალიზაციიდან გამომდინარე, შეიძლება იყოს ხიდაკში ან ქვედა პოლში და 1 სმ-ზე ნაკლები ზომის და იძლეოდეს უკვე მეტასტაზს. Არის რეკომენდაციები და ეს რეკომენდაციები არის განსხვავებული. ამიტომ უნდა იქნეს მიღებული საქართველოს რეალობიდან გამომდინარე განსხვავებული რეკომენდაციები, რომლებიც რა თქმა უნდა გაითვალისწინებს მსოფლიო გაიდლაინებს. სასურველი იქნებოდა, რომ შეჯერდეს ეს გაიდლაინები, მოერგოს ქართულ პოპულაციას, როგორც პაციენტების, ისე ექიმების მხრივ და შეიქმნას ნაციონალური ესეთი სახელმძღვანელო. დღეს ამერიკელები ასეთაც ლაპარაკობენ, რომ თუ მაგალითად სიმსივნური წარმონაქმნები 0.7 სანტიმეტრის მოდენობის და შეიძლება იყოს პაპილარული კიბოც კი, შეიძლება გადაყვანილი იქნას პაციენტი დინამიურ დაკვირვებაზე. მე მიმაჩნია პირადად, რომ სადაც არის ონკოლოგიური დაავადება, ეს მოცილებული უნდა იყოს, ჩატარდეს სათანადო კონალობა თუ ეს საჭიროა რადიაქტიული იოდის სახით და უნდა იყოს დინამიური დაკვირვების ქვეშ თითქმის მთელი სიცოცხლის განმავლობაში. ევროპულ და ამერიკულ გაიდლაინებს შორის სხვაობა საკუთარ თავზე გამოცადე. ერთი ამბობდა, რომ ბიოპსიაც არ უნდა გამეკეთებინა, მეორე კი ოპერაციას თვლიდა საჭიროდ. ექიმები სხვადასხვა აზრზე იყვნენ, ამიტომ გადაწყვეტილება ჩემით მივიღე და ოპერაცია გავიკეთე. მოგვიანებით აღმოაჩინე, რომ იოდით მკურნალობის გაიდლაინიც არ არსებობს. მე და მანანა კოზაკოვას თითქმის იდენტური ზომის კვანძი გვქონდა და კაფსულა, რომელშიც ავთვისებიანი სიმსივნის უჯრედია მოთავსებული, დარღვეული იყო. მე მითხრეს, რომ იოდი უნდა დამელია. კოზაკოვას შემთხვევაში კი აზრი ისევ ორად გაიყო და მანაც გადაწყვეტილება თავად მიიღო. გაორებულები იყვნენ ექიმები, მეუბნებოდნენ, რომ პრინციპში ჩვენ გირჩევთ. Და რაღაცა ნაწილი ექიმებს მეუბნებოდა, რომ არ არის აუცილებელი და მე არ დავლიე. კი, ნაწილი კატეგორიულად აგრესიულად მეუბნებოდა, რომ აუცილებელი და უკვე დაგვიანებულიც კი არის, ეხლავე იმწამსვე და მე იმას თავისი ძალიან ბევრი გართულება აქვს და შეიძლება არასწორი ვქენი, არ ვიცი. ნახო. როგორ ჩვენ საერთაშორისო გაიდლაინების მიხედვით მცირე ზომის თქვათ კვანძოვანი წარმონაქმნი 1 სმ-ზე უფრო მცირე ზომის კვანძოვანი წარმონაქმნი ბიოპსიურ კვლევასაც ციტოლოგიურ კვლევასაც კი არ საჭიროებს, მაგრამ ჩვენ გვაქვს სხვა რეალობა, ჩვენ გვაქვს რეალობა, როდესაც პაციენტთა საბედნიერო დიდ ნაწილს არა, მაგრამ ახალგაზრდა პაციენტთა ნაწილს აღენიშნება მიკროკარცინომა უკვე მეტასტაზებით ლიმფურ ჯირკვლებში. ასეთი ტიპის პაციენტები აუცილებლად საჭიროებენ მკურნალობის მეორე ეტაპზე რადიაქტიული იოდით დასხივებას. დღეს 9 ოპერაციიდან 5 არის ფარისებრი ჯირკვლები. 2012 წელს ფარისებრი სიმსივნე 10 ყველაზე გავრცელებული სიმსივნის სიაში საერთოდ არ იყო. დღეს კი მეორე ადგილზეა. ერთი ავთვისებიან, ორი ავთვისებიან, სამი ავთვისებიან, ოთხი ავთვისებიან ეგრე. თან საინტერესოა ის ფაქტიც, რომ გაიზარდა ახალგაზრდებში პათოლოგია, ახალგაზრდა ასაკში, საკმაოდ ხშირად ხდება უკვე 25 წლის ასაკამდე ქალბატონებში ავთვისებიან სიმსივნეების არსებობა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემებით 2010 წლიდან დღემდე ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი სიმსივნეების ახალი შემთხვევები 59-დან 850-მდე გაიზარდა. მაგალითისთვის, სომხეთში ეს რიცხვი 2010 წლიდან 2016 წლის ჩათვლით მხოლოდ 3-ჯერ გაიზარდა, ჩვენთან 14-ჯერ. ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნის განსაკუთრებული ზრდა 2013 წლიდან იწყება. დაავადებათა კონტროლის ცენტრში ახალი შემთხვევების მატებას 2015 წელს კიბოს რეგისტრის ამოქმედებას უკავშირებენ. როგორც კი დაიწყეთ კიბოს რეგისტრის წარმოება, მაშინვე მოხდა ზოგადად კიბოს შემთხვევების რაოდენობის მატება, რა თქმა უნდა, თითქმის გაორმაგდა კიბოს შემთხვევები. რაც რეალურად დაკავშირებული იყო იმასთან, რომ არასწორი და არასაკმარისი რეგისტრაცია ხდებოდა მანამდე გაუმჯობესდა რეგისტრაცია. ზუსტად იგივე ახსნა აქვს ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნეებსაც. აი ეს ათეული, რაც მაქვს ავთვისებიანი სიმსივნეები დინამიკაში, რომ დავაკვირდეთ, ჯამში გაიზარდა ყველა წლების მიხედვით 1.5-2-ჯერ, როცა ფარისებრი არის 10-ჯერ მეტი, ვიდრე იქამდე იყო. რატომ დანარჩენებიც მაშინ ხო ეს უნდა გაზრდილიყო, თუ რეგისტრი არ იყო მოწესრიგებული? გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, მართალი ხართ, ყველა ლოკალიზაციის კიბოს რეგისტრი ხდებოდა არასრულყოფილად.
ფარისებრი ჯირკვლის ჯირკვალთან დაკავშირებით გადაწყვეტილი აზრი არც ონკოლოგებს არ გააჩნიათ და არც ენდოკრინოლოგებს ამასთან დაკავშირებით. ის რომ დღეს ასე ვთქვათ მოდურია რომ ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა ჩაუტარდეს ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერი დიაგნოსტიკით კლინიკაში მისულს ეს ნამდვილად ესია. მოდურია თუ პრობლემა არა თუ უტარებენ. იმიტომ რომ ყველა მეორე მიდის ამ ფარისებრი ჯირკვლის ეუბნებიან ხო არა გაქვს პრობლემა და შარშანცი 3 წლის წინ ამას არ ეუბნებოდნენ. დასკვნა არის ის რომ აღრიცხვიანობაც გაუმჯობესდა და გარდა ამისა დიაგნოსტიკა გაუმჯობესდა. ფატუ სურგულაძე ამბობს, რომ სტატისტიკის ზრდის მიზეზად რეგისტრის გაუმჯობესების დასახელება არასერიოზული არგუმენტია. ხდება და ვინაიდან ნებისმიერი აღთვისებიანი სიმსივნე ადრე თუ გვიან მაინც გამოვლინდებოდა და ამის შესახებ ინფორმაცია ექნებოდა იგივე სტატისტიკის სამართლოს და იგივე დაავადებათა კონტროლის შესაბამის ორგანოს ცენტრს. მით უმეტეს როდესაც ხდება ესეთი მკვეთრი გაზრდა და მეორე ადგილზე გადადის თავის რიცხობრივი მკერდის სიმსივნის შემდეგ ზუსტად ამაზე უნდა ფიქრობდეს სახელმწიფო დაწესებულება რომ რატო ხდება ეს ყველაფერი რა არის ამის მიზეზი თუ მიზეზი არ გვეცოდინება რა თქმა უნდა ვერც ვერასდროს ვიპოვით გამოსავალს როგორ შევამციროთ ამ დაავადების ესეთი მართლა რეკორდული ზრდა. ერთადერთი კვლევა, რომელიც ფარისებრ ჯირკვალს უკავშირდება დაავადებათა კონტროლის ცენტრში 2017 წელს ჩაატარეს. კვლევის მიზანი იყო მოსახლეობაში იოდის დეფიციტისა და ჭარბი დოზირების შედეგების გამოვლენა. ანგარიში ჯერ არ გამოქვეყნებულა, თუმცა ლელა სტურუა ამბობს, რომ ამ მხრივ ყველაფერი რიგზია. შედეგებმაც მოგვცეს ფაქტიურად საფუძველი იმისა, რომ ძალიან ამაყად ვთქვათ, რომ საქართველოს დეფიციტი დამარცხებულია. აგერ მაქვს თქვენი ანგარიში 2016 წლის, სადაც წერია, რომ ფარისებრი ჯირკვლის კიბოს ინციდენტობა ევროპის ქვეყნებთან შედარებით 4-ჯერ აღემატება ჩვენთან და ის თითქმის 15-ჯერ აღემატება გლობოკანის შეფასებით მაჩვენებელ საქართველოსთვის. საჭიროა დამატებითი კვლევა მიღებული მაღალი მაჩვენებლის რეალობის შეფასების მიზნით. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ გამოიკვლიო რამ შეიძლება ეს ზრდა რითი იყოს გამოწვეული და ერთ-ერთი გამოვიკვლიეთ თქო მაგას გეუბნებით. ფარისებრი ჯირკვალი გარკვეულად უკავშირდება იოდს და იოდ დეფიციტს ან პირიქით ჭარბმოხმარებას. გამოვრიცხეთ. კი, აღმოჩნდება ამას. არ ვიცი კიდევ იგივე შემილია გითხრათ რომ ისევ რაღაცა კვლევებია ჩასატარებელი. რაც ჯერ არ არის ამ ეტაპზე დაგეგმილი. რაიმე ხომ არ არის რაც უკვე დაგეგმილია, გათვლილია იქნება, ანუ რადგან ამაზე ვაკეთებთ, მინდა რომ სრულყოფილი ინფორმაცია მქონდეს. არა. პრობლემა რომ სერიოზულია, ამას ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი სიმსივნით გარდაცვლილთა სტატისტიკას მოწმობს. თუ 2010 წელს ამ დიაგნოზით 10 ადამიანი დაიღუპა, 2016 წელს ეს რიცხვი 54-მდე გაიზარდა. 2018 წლის იანვრიდან თბილისის მერიამ 25 წლიდან 70 წლამდე თბილისელი ქალებისთვის ფარისებრი ჯირკვლის უფასო გამოკვლევის პროგრამა დაიწყო. პროგრამაში 21 კლინიკა ჩაერთო და 2018 წლის ბიუჯეტი 1.5 მილიონი ლარით განისაზღვრა. ჩვენ ერთ-ერთ კლინიკას პროგრამის დაწყებიდან სამ კვირაში მივაკითხეთ. გმართ დაახლოებით 220 პაციენტმა აქედან ბიოპსია ჩაუტარდა 14 პაციენტს. კიბოს დიაგნოზი ციტოლოგიურად დაისვა 3 პაციენტში. ეგეგმება ქირურგიული მკურნალობა. ახლა ვხვდები, რომ ავთვისებიანი სიმსივნის დამარცხება არ ყოფილა მთავარი. კვანძის აღმოჩენიდან დღემდე 5 ენდოკრინოლოგთან ვიყავი, რომლებიც ერთმანეთისგან განსხვავებულ მკურნალობას მინიშნავდნენ. როცა ფილმზე მუშაობა დაიწყე, გადაწყვეტილი მქონდა გამოკვლევებზე საზღვარგარეთ წასვლა. მუშაობის დროს ბევრ ექიმს შევხვდი. ენდოკრინოლოგმა, რომელთანაც ინტერვიუზე მივედი, აღმოაჩინა, რომ ჩემი პარათიროიდული ჯირკვლის პატარა ნაწილი გადარჩა. ახლა ვცდილობთ ჯირკვალი, რომელიც 3 წელი არ ასრულებდა თავის ფუნქციას, ავამუშაოთ. ნელ-ნელა კალციუმის დღიურ დოზას ვამცირებთ. 13 აბიდან 7 აბზე ჩამოვედი. კალციუმის დონეც ნელ-ნელა იზრდება. ამ ფონზე უფრო და უფრო მეტი ადამიანის შესახებ მესმის, რომ ჩემი ბედის გაზიარება მოუწევთ.
ფარისებრ ჯირკვალზე ყოველ დღე საშუალოდ 8 ოპერაცია ტარდება. ეს რიცხვი კი მანამდე გაიზრდება, ვიდრე ჯანდაცვის სამინისტრო მიზეზების რეალურ კვლევას არ დაიწყებს.